ქალაქ თელავის სკოლების სპორტული ოლიმპიადა გრძელდება გასული კვირის განმავლობაში მოსწავლეები ერთმანეთს მაგიდის ჩოგბურთში, სირბილში და მხიარულ სტარტებში ეჯიბრებოდნენ. ოლიმპიადა თელავში 14 მარტს დაიწყო და ხვალ დასრულდება. ოლიმპიადის გამარჯვებულებს ხვალ სპორტის მინისტრი ლევან ყიფიანი დააჯილდოვებს. დეტალები ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. ჯარო სკოლებს შორის სასკოლო ოლიმპიადა გრძელდება. გასული დღეების განმავლობაში ტურნირები სპორტის სხვადასხვა სახეობაში ჩატარდა. თელავის მეშვიდე საჯარო სკოლაში მაგიდის ჩოგბურთში ერთმანეთს 10-მდე მოსწავლე შეეჯიბრა. მათ შორის იყვნენ იმ სახეობის დებიუტანტები, რომელთაგან ერთ-ერთი გამარჯვებულიც გახდა. Сегодня думал, что я не выиграю. Мешино дар мегона ту асет шедекс мивагцевди, радган чеми метоке да танакласели елене бендианишвили сакмао цлиери мотамашия. Ам შემთხვევაში бедма гамигима да гавимарჯვე. Матлоба чемс педагогс рамас და матлоба чемс მშობლებს, რომლებიც გვერდით მიდგანან. ორი დღის მანძილზე სასკოლო მხიარული სტარტები მიმდინარეობდა, რომელშიც მონაწილეობას თელავის 9 საჯარო სკოლა იღებდა. პირველ ეტურს თელავის პირველი საჯარო სკოლა გამოეთიშა. რომლის სპორტის პედაგოგმა პაატა აბრამიშვილმაც ჩვენთან საუბარში განაცხადა, რომ მათ ამ დრომდე არ აქვთ სპორტული დარბაზი, ამიტომ ბავშვები ოლიმპიადას სათანადოდ მომზადებულები ვერ შეხვდნენ. საბოლოოდ ორდღიანი ორთაბრძოლის შემდეგ მხიარულ სტარტებში პირველი, მეორე და მესამე ადგილები მეორე, მეცხრე და მესამე საჯარო სკოლებმა გადაინაწილეს. თამაშები ძალიან კარგად მიმდინარეობს, ძალიან ხალისიანია და ჩვენ ბალეში ყავთ მეორე საჯარო სკოლას. ძალიან ძლიერი მოწინააღმდეგეები შეგხვდა, მაგრამ დღეს ჩვენ უფრო მომზადებულები აღმოჩნდით და გავიმარჯვეთ. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო თითოეულ ჩვენ მონაწილეს, რომლებმაც მთელი ენერგია ჩააქსოვეს ამ თამაშებში. რა ვიცი, ეხა საქართველოს ჩემპიონატის ფინალური ეტაპია, იმედი გვაქვს, რომ ღირსეულად გამოვალთ და გავახარებთ ჩვენ გულშემატკივარს. ოლიმპიადის მიმდინარეობა შეაფასა საქართველოს სასკოლო ოლიმპიადების კოორდინატორმაც. ბავშვები არიან ძალიან მომდომებულები. ყველა რეგიონში აბსოლუტურად, აი დღესაც თელავში ახლა უყურებდით ჩვენ ფინალურ თამაშებს მაგიდის ჩოგბურთში. გამარჯვებული ბავშვები მერე თავს მოიყლიან ანაკლიაში, სადაც თავიანთ თანატოლებს შეეჯიბრებიან საქართველოს სხვადასხვა რეგიონებიდან და ქალაქებიდან, ხოლო უკვე ოლიმპიური ჩემპიონები მონაწილეობას მიიღებენ სასკოლო სპორტული სოფლიო ჩემპიონატებში. თელავის მერიის კულტურის და სპორტის სამსახურის უფროსის ფიქრია ყურშიტაშვილის თქმით, მსგავსი ოლიმპიადები მოზარდებისთვის ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციისთვის საცოცხლოდ მნიშვნელოვანია. სასკოლო ოლიმპიადა ძირითადად 4 სახეობაში იყო წარმოდგენილი. ჩვენ უკვე გვქონდა მინი ფეხბურთის საფინალო თამაში. დღეს ჩვენ ვიხილეთ მხიარული სტარტების, ასე ვთქვათ, შესარჩევი ტური უკვე ჩატარდა გუშინ და დღეს იყო საფინალო 4 სკოლა ეჯიბრებოდა ერთმანეთს და ხვალ ჩვენ ვიხილავთ უკვე კალათბურთის ასევე საფინალო თამაშს. როგორც ჩვენთან საუბარში მხიარული სტარტების წამყვანმა გიორგი გოგიჩაიშვილმა აღნიშნა, ორგანიზების და მოსწავლეთა მომზადების მხრივ თელავში ჩატარებული მხიარული სტარტები გაცილებით უკეთესი იყო, ვიდრე გასულ წელს გამართული ანალოგიური ღონისძიება. სასკოლო ოლიმპიადის პროგრამაში ჩაჯდა მხიარული სტარტები, სპორტის სხვადასხვა სახეობაში მიმდინარეობს ეს შეჯიბრი. ბევრი დიდი ბიძები და დეიდები ძალიან კარგ საქმეს აკეთებენ, რომ ბავშვები იყვნენ გახარებულები. აი, წელს ჩემპიონი გახდა, შარშან იყო მესამე ადგილზე. ანუ ასეთი პერსპექტივა უჩნდება გუნდებს და გაიშათ, მე მგონი, უფრო ისეთი თავდაუზოგავი ბრძოლა იქნება თელავში. აღსანიშნავია, რომ ოლიმპიადის მიმდინარეობის პროცესში ვერ სამნახეთ სასწრაფო დახმარების ავტომობილი ან მორიგე ექიმი. სასკოლო სპორტული ოლიმპიადა ხვალ დაიხურება. 31 მარტს გამარჯვებულებს ჯილდოებსა და სპეციალურ პრიზებს საქართველოს სპორტის მინისტრი ლევან ყიფიანი გადასცემს.